მოგესალმებით კიდევ ერთხელ ყველას. ჩვენ ვასრულებთ ჩვენი ვებინარების ჯაჭვს, სახელად შეაჩერა ძალადობა. როგორც იცით, ჩვენი სათქმელი ერთგული ვებინარების მაყურებლები ხართ, იცით, რომ 4 ვებინარი გვქონდა, ნოემბერში დავიწყეთ ონლაინ კამპანიით. ძალადობის წინააღმდეგ გვქონდა სხვადასხვა ნაბიჯები, თუ როგორ უნდა მოვიქცეთ, რომ ვიბრძოლოთ ძალადობის წინააღმდეგ და ამ ჩვენს ონლაინ კამპანიას ვასრულებთ ვებინარებით. დღეს ჩვენს ვებინარს დაასრულებს სიმბოლურად ასევე ამ კამპანიის თანაორგანიზატორი მარიამ დალაქიშვილი. ძალიან მიხარია მარიამ, რომ პირველ რიგში გაგიცანი და მიხარია, რომ ასეთ კარგ საქმეში ძალებს ვაერთიანებთ. ამიტომ მოდი მე ბევრს აღარ ვისაუბრებ, დავუთმობ ჩვენს ვირტუალურ სივრცეს მარიამს და წარმატებების შემდეგ მე გავაზიარებ ეკრანს შენის დეპარტით. მოგესალმებით. მეც ძალიან მიხარია, რომ გაგიცანი ნინო და ვფიქრობ, რომ ეს ვებინარები, რომლებიც აიტვირთება შემდგომში, ძალიან ბევრ ადამიანს ექნება იმისი საშუალება, რომ მოისმინოს, ნახოს, გააზიაროს და რა თქმა უნდა, სათქმელი მივიტანოთ ახალგაზრდებთან. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. 25 ნოემბერი გაეროს გენერალურ ასამბლეას ქალთა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლის საერთაშორისო დღე დაქვს გამოცხადებული და ზუსტად ჩვენი ვებინარების ჯაჭვით სამ თემას ხება. დღევანდელი ვებინარის თემა არის ემოციური ძალადობა. მე არ გახლავართ ფსიქოლოგი, მაგრამ გიზიარებთ იმ ცხოვრებისეულ გამოცდილებას, რომელიც მაქვს ამ ვებინარის მეშვეობით. ემოციური ძალადობა, როგორც კვლევები უჩვენებს, ფსიქოლოგიურ ძალადობას ძალიან დიდი ზიანი მოაქვს გრძელ ვადაში. და კიდევ უფრო დამანგრეველია, ვიდრე ფიზიკური ძალადობა. რადგანაც ფსიქოლოგიური ძალადობა აზიანებს ადამიანის ფსიქიკას, ანუ მთლიანად პიროვნებას. დამიტანხმებით, რომ მოძალადეები, რომლებიც ძალადობენ ხშირ შემთხვევაში ქალებზე, პირველ რიგში მანიპულირებენ მათი ემოციებით და პირველ რიგში მათზე ძალადობა იწყება ფსიქოლოგიურად. ფსიქოლოგიური ძალადობა ხშირ შემთხვევაში გრძელდება წლების განმავლობაში და ხშირად მოდის შეკითხვა, რატომ ვერ იღებენ, თქვათ, ძალადობის მსხვერპლი ქალები დროულად გადაწყვეტილებას. და პასუხი ერთ-ერთი, რა თქმა უნდა, არის ეს. მათ ეშინიათ მოძალადის, ეშინიათ იმ ქმედებების, რაც შეიძლება, რომ მოძალადემ განმეორებით განახორციელოს მათ წინააღმდეგ. და რა თქმა უნდა, არიან დათრგუნულები, მათი ფსიქოემოციური ფონი არის ძალიან დამძიმებული და აქედან გამომდინარე ისინი ხშირ შემთხვევაში ვერ იღებენ დროულ გადაწყვეტილებას. ასე რომ შეკითხვა, რომელიც ხშირად საზოგადოების მხრიდან მოდის, ვფიქრობ, რომ მასზე ერთ-ერთი პასუხი პირველ რიგში არის ეს. თუ შეიძლება მეორე სლაიდიც, ნინო. იურიდიული განმარტება ამ ყველაფერს აქვს შემდეგი სახით. ფსიქოლოგიური ძალადობა არის შეურაცხყოფა, შანტაჟი, დამცირება, მუქარა, ან სხვა ისეთი მოქმედება, რომელიც იწვევს ადამიანის პატივის და ღირსების შელახვას. წლების განმავლობაში სამწუხაროდ საზოგადოების ფართო მასებმა არც იცოდა რა იყო და რას წარმოადგენს რეალურად ფსიქოლოგიური ძალადობა. დღესდღეობით უკვე არსებობს, რა თქმა უნდა, ინფორმაცია, რომელიც მიეწება და ზუსტად ის ორგანიზაციები, თამენ ქალთა უფლებებს აქტიურად მუშაობენ საზოგადოების ცნობიერების ამაღლების კამპანიებით. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ თემაზე ვისაუბროთ სულ მცირე ასაკიდან ბავშვებთან და მნიშვნელოვანია, რომ ინფორმირება ახალგაზრდების დაიწყოთ, რა თქმა უნდა, სკოლიდან. თუ შეიძლება ისე, ნინო, მეკითხოთ, რომ გადახვიდეთ შემდეგ სლაიდზე. თემა, რომელსაც ემოციური ძალადობა ბავშვებზე ქვია, არის ძალიან გავრცელებული სამწუხაროდ, გავრცელებულია საქართველოშიც და ხშირ შემთხვევაში გვიწევს საუბარი ბაღის ასაკიდანაც კი პედაგოგებთან, გვიწევს საუბარი
მშობლებთან და შემდგომში უკვე ეს ყველაფერი გრძელდება სკოლის სკოლის ასაკსეც ვრცელდება რა თქმა უნდა. ტერმინი ემოციური ძალადობა უპირატესად იხმარება პერსისტენტული უყურადღებობის ან უარყოფის, ასევე გადამეტებული ჰიპერპროტექციის, სიტყვიერის შეურაცხყოფის, უმიზეზო დადანაშაულების შემთხვევებში, რაც ბავშვისთვის განვითარების შეფერხებას იწვევს. ემოციურ ძალადობას, როგორც წესი, სხვა სახის ძალადობაც ახლავს თან სამწუხაროდ. ემოციური ძალადობა მრავალხრივ მოქმედებს ბავშვზე, ნელდება ბავშვის ფიზიკური და ფსიქოლოგიური მომწიფება, შესაძლოა განვითარდეს ქცევითი და აფექტური აშლილობებიც. ძალადობაში მყოფი ქალების უმრავლესობა სამწუხაროდ ემოციურ ძალადობას გადიან ორსულობის პერიოდიდან მოყოლებულები. რაც მინდა აღნიშნო, რომ ძალიან ცუდად მოქმედებს არა მარტო დედაზე, ასევე ნაყოფზეც. და შემდგომში ის პრობლემები, რომელიც მე ახლა დავასახელე, უკვე აისახება ბავშვის ჯანმრთელობაზე. აქედან გამომდინარე, კიდევ ერთხელ გამეორდები, აუცილებელია ამ თემაზე ვესაუბროთ მშობლებს და ვესაუბროთ ყველა იმ ადამიანს, ყველა იმ ქალს, ვისთანაც ხმა მიგვიწვდება და რა თქმა უნდა ბავშვებს. შემდეგი თემა თუ შეიძლება, ნინო. ახლა რას გულისხმობს ემოციური ძალადობა? ბავშვებთან მუდმივად ისეთი ურთიერთობის ფორმების გამოყენება, რომელიც იწვევს ემოციურ ტკივილს. ასეთი ურთიერთობის ფორმები შეიძლება შედიოდეს შეურაცხყოფის მიღენება, კრიტიკა, აგრესიული და ასაკისთვის შეუფერებელი მოთხოვნების წაყენება, დაშინება, უსამართლო ბრალდებების წაყენება, ემოციური მანიპულაცია, გადამეტებული კონტროლი, იზოლირება, დაცინვა და დამცინავი სახელებით მიმართვა, სიტყვიერი შეურაცხყოფა. მუდმივად გაკრიტიკება ბავშვის, მუდმივი დამცირება, დაცინვა, კრიტიკა, შეურაცხყოფა, განსაკუთრებით სხვების თანდასწრებით, ყვირილი. ასევე ბავშვების თანდასწრებით უფროსების ჩხუბი და დავა. ჩვენ ვიცით, რომ ძალადობა გამოვლილი ბავშვების ბავშვები ხშირ შემთხვევაში არიან ასევე ძალადობის მსხვერპლები. გამომდინარე იქიდან, რომ ოჯახში დავას და აი ამ ყველაფერზე ზემოთ აღნიშნე, ისინი ხშირ შემთხვევაში მცირე ასაკიდან ესწრებიან, მათთან შემდგომში აუცილებელია, რომ ჩაერთოს ფსიქოლოგები და ფსიქოლოგიური კონსულტაციების გაწევა მოხდეს. მაგრამ ამ შეცდომებს, რომელსაც მე ვისაუბრე, უშვებენ ხშირ შემთხვევაში მშობლებიც და პედაგოგებით სამწუხაროდ. აქედან გამომდინარე, ხშირად გვიწევს ისევ და ისევ ახსნა მშობლებისთვისაც, თუნდაც ქუჩაში გამვლელები ძალიან ბევრჯერ დაგვინახია, როდესაც დედა უყვირის შვილს ან მამა უყვირის შვილს და საზოგადოებას სამწუხაროდ არ აქვს ის სათანადო რეაქცია, რაც უნდა ქონდეს. აღარაფერს ვამბობ ფიზიკურ ძალადობაზე ბავშვებზე, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გამეორდები, ნებისმიერი ჩვენგანი, როდესაც მსგავს ქმედებას შეესწრება, ვალდებულია, რომ ამცნოს ამის შესახებ იმ სამართალდაცავ სტრუქტურებს, რომლებმაც უნდა დაიცვან ბავშვის უფლებები. და ამ ყველაფერზე, რა თქმა უნდა, ვაგრძელებ ისევ საუბარს. იგივე ხდება და იგივე ემოციურ ძალადობას შემდგომში უკვე ეს ბავშვები, რომლებიც იზრდებიან აი ასეთ გარემოში, ახორციელებენ სხვა ბავშვების მიმართაც. ასევე დამოკიდებულება მშობლების მიმართ არის ხშირ შემთხვევაში არასწორი. ძალიან ხშირად ყოფილა შემთხვევა, როდესაც თავადაც სამწუხაროდ შევსწრები ვარ ასეთ ფაქტებს, როდესაც ცირეწლოვანი ბავშვების სათამაშო მოედანზე
თამაშობენ ერთმა ვთქვათ იძალა და მეორეზე ეს იყო ხელისკრა უშვერი სიტყვები ყვირილი დამცირება სხვა ბავშვის და მშობელს ჰქონია არა ჯანსაღი დამოკიდებულება კონკრეტული ფაქტის მიმართ. პირიქით მომხდარა მათი მხრიდან არასრულწლოვნის წაქეზება და პირიქით უთქვიათ, რომ ის თუ ძალადობს შენზე, შენც ვალდებული ხარ თავი დაიცვა და იძალოდო მასზე. ეს უკვე ცხადია გვეუბნება იმას, რომ თავად მშობელი არის ასე აღსდილი, თავად მშობლისთვის არის ეს სწორი ფორმა და აქაც ვალდებულები ვართ, რომ ასეთ ადამიანებს გავესაუბროთ და აუხსნათ, რომ ეს ყველაფერი არ არის სწორი. ხშირ შემთხვევაში საზოგადოება სამწუხაროდ თავს იკავებს ნებისმიერ ტიპის ძალადობის დროს, როდესაც ხედავს ან ესმის ჩარებისგან. და მე ვთვლი, რომ რაც უფრო მეტი ადამიანი გაითვალისწინებს ამას და რაც უფრო მეტი ადამიანი ისაუბრებს ამ თემაზე, ნელ-ნელა ვთვლი, რომ ცნობიერებაც საზოგადოების ამაღლდება და აღარ გვექნება მსგავსი მომენტები, როდესაც თუნდაც არასრულწლოვნების ჩხუბში ერევიან მშობლები აი ამ მიმართულებით და პირიქით ახალისებენ ძალადობას. რაც ჩემთვის აბსოლუტურად მიუღებელია და დარწმუნებული ვარ ყველა იმ ადამიანისთვის, ვინც დღეს ესწრება ჩვენს ვებინარს. ნინო, თუ შეიძლება შემდეგი სლაიდი. ბავშვისთვის ემოციურად მატრამვირებელი ქცევებია უარყოფა, იგივე განდევნა. მოზრდილი არ აღიარებს ბავშვის ფასეულობებსა და მის საჭიროებებს, მოთხოვნილებებს, რითაც აგრძნობინებს, რომ ბავშვი არ არის სასურველი და ან საყვარელი. იზოლირება. მოზრდილი უზღუდავს ბავშვს სხვადასხვა სოციალურ ურთიერთობებს, რითიც თავს მარტოსულად აგრძნობინებს. ტერორიზება. მოზრდილი ამცირებს, დასცინის, აშინებს ბავშვს, თავს აგრძნობინებს დამნაშავედ და არწმუნებს, რომ სამყარო მის ირგვლივ საშიშია. სოციალური გარყვნა. მოზრდილი ბავშვს ანტისოციალურ ხდის, ითრევს უკანონო ქმედებებში, ეს არის ქუდობა, მათხოვრობა, დესტრუქციული დანაშაულებრივი ქმედება. ძალიან ხშირად მშობლების მხრიდან ისევ და ისევ ხდება არასწორი კომუნიკაცია და არასწორი ურთიერთობის დამყარება ბავშვებთან, რაც შემდგომში უკვე შედეგებზე გადის. ისმით ჩემი ხმა. კი, გესმის, მარიამ, რაღაც მომენტებში ჭედავს ხოლმე. არა, ისე ხოლმე. სამწუხაროდ ითიშება შუა მომენტებში. აქედან გამომდინარე, ფიქრობ, რომ ძალიან ბევრი საინფორმაციო კამპანია უნდა წამოვიწყოთ. დავიწყოთ ეს კამპანიები ბაღებიდან, გავაგრძელოთ სკოლებში. ვიდენდან და რადგანაც ხშირ შემთხვევაში თითქოს მშობელი ცდილობს ზედმეტი მზრუნველობით, თუ რა შეიძლება ამას დავარქვარც კი ვიცი, იმიტომ რომ მისთვის ეს არის როგორც ვთქვათ, ის დარწმუნებულია, რომ სწორად იქცევა. ის დარწმუნებულია, რომ ასეთი ტონით, ასეთი მიმართვით, ასეთი აღზრდის მეთოდით ის საუკეთესო შედეგებზე გავა. სამწუხაროა და 90-იანი წლებიდან მოყოლებული ძველთაობასთან განსაკუთრებით ძალიან კიერს ამ თემებს ესაუბარი და მათ აღზრდილებთანაც საკმაოდ რთულია შემდგომში იმის განმარტება, თუ როგორ უნდა ესაუბრონ ბავშვებს, მოზარდებს და რა საშიშროებები შეიძლება არასწორმა კომუნიკაციამ შემდგომში
მოიტანოს. და ეს პირველ რიგში არის ემოციური ფონი ბავშვებში. ასეთი ბავშვები ხშირ შემთხვევაში იკეტებიან საკუთარ თავში, ასოციალურები ხდებიან, ან პირიქით აგრესიულები ხდებიან, სხვა მოზარდების მიმართ დამოკიდებულება ეცვლებათ და თითქოს მათი პროტესტი არავის არ ესმის და ძალიან მარტივად შეიძლება მივიღოთ ასეთი ქცევით ის მოძალადე შემდგომში, რომელსაც შეუძლია ძალიან ბევრი ადამიანის ცხოვრების და ფსიქიკის დანგრევაც. თუ შეიძლება შემდეგი სლაიდი. ზოგჯერ უფროსები დასცინიან ბავშვს, თუ იგი რაიმეს შეცდომით გააკეთებს ან იტყვის. შესაძლებელი ამ დროს საერთოდ არ აქცევენ ყურადღებას საკუთარ ქცევას, რადგანაც ვერაფერს საზიანოს ამაში ვერ ხედავენ. სინამდვილეში ასეთი დაცინვა, როგორც წესი, ბავშვს ძალიან ტრუნავს და აკარგვინებს საკუთარი შესაძლებლობებისადმი წმენას. აკარგვინებს სურვილს იმისას, რომ ის, რაზეც დაცინვით მიუთითეს, საერთოდ სცადოს ხელმეორედ. ასეთი ფაქტები ძალიან ბევრია ჩემს ირგვლივ სამწუხაროდ და მე პირადად ვიზდებოდი ისეთ სოციუმში, როდესაც თუნდაც ბავშვების მეცადინეობის დროს მათზე ხდებოდა პირდაპირი მნიშვნელობით ფსიქოლოგიური ძალადობა. ეს იყო დაცინვა, ეს იყო არასწორად ნათქვამი წინადადების ან ფრაზის აგდებით და დაცინვით შესწორება. ეს იყო მიუხებელი ქცევა და ხშირ შემთხვევაში ასეთი ადამიანები ვერც კი აცნობიერებდნენ, რამდენად არასწორი იყო მათი დამოკიდებულება საკუთარი შვილების მიმართ. რამაც შემდგომში მთელი რიგი პრობლემები გამოიწვია სკოლის ასაკში. გამოიწვია ის, რომ ასეთი ბავშვები, გამეორდები, ხშირ შემთხვევაში ძალადობდნენ სხვა ბავშვებზე. დასცინოდნენ მათ, აბუჩად იგდებდნენ, აყენებდნენ სიტყვიერ შეურაცხყოფას, ხშირად ფიზიკურადაც უსწორდებოდნენ საწუხაროდ. ჩემ დროს ამ ყველაფრის ისეთი მკაცრი კონტროლი არ ხდებოდა, როგორც შედარებით დღეს, მაგრამ დღესაც არის მსგავსი ქმედებების ჩამდენი მოზარდები სკოლაში არიან და სამწუხაროდ აი ეს ფსიქოლოგიის ინსტიტუტი, რომელიც წესით და რიგით უკვე მაღალ საფეხურზე უნდა იყოს, ჯერაც არ არის გამყარებული სკოლებშიც და ბაღებშიც. აქედან გამომდინარე ვაწყებით ისევ და ისევ რიგ პრობლემებს და შემდგომში უკვე როდესაც წლები გადის და ასეთ ადამიანებს ჩვენ ხვდებით, იქნებიან ესენ ჩვენი ყოფილი კლასელები თუ პარალელ კლასელები თუ უბრალოდ მეზობლები, ჩვენ ხშირად ვიგებთ არასასურველ ისტორიებს ამ ადამიანების ცხოვრებაზე და თავი და პრობლემა და პრობლემა ისევ მოდის ოჯახიდან. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორ ვაყალიბებთ ბავშვის ქცევას, სიტყვა კლავს და სიტყვა აცოცხლებს ადამიანს. და მე ვთვლი, რომ სიტყვებს აქვს იმისი უნარი, შეგმატოს ყველანაირი ძალა, რომ შენ არ დაემსგავსო მოძალადეს, რომ შენ გაანალიზო და მიიღო გადაწყვეტილება, თუ როგორი არ უნდა იყო. და დიახ, ბავშვებისგან ძალიან ბევრს სწავლობენ მშობლები, ძალიან ბევრს სწავლობენ თავად პედაგოგები. და დღეს უკვე, როდესაც მე მაქვს ინფორმაცია, რომ სკოლებში პედაგოგებს სპეციალური მომზადება გადამზადებს, ეპა ნინო შემდეგი სლაიდი. ავტორიტარული მშობლები. ეს ზუსტად ის კატეგორია, რომელზეც ახლა გესაუბრებოდით.
ეს არის მშობელი, რომელიც თვლის, რომ მისი სიტყვა არის კანონი, რომელიც არ აძლევს ახალგაზრდას საკუთარი თავის რეპრეზენტირების საშუალებას, რომელიც უგრძალავს მას თუნდაც ჩაცმას იმ ტანისამოსის, რომელიც მას მოსწონს, თუნდაც თმის შეჭრას ან შეღებვას, ანუ გამოხატვის, საკუთარი სულიერი მხარის გამოხატვის საშუალებას ბავშვები ხშირ შემთხვევაში მოზარდები პოულობენ ზუსტად ამ ყველაფერში და ამ დროს ხვდებით ავტორიტარულ შობელს, რომელიც გვეუბნება, რომ რასაც ის აურჩევს, რასაც ის მიუთითებს და როგორც ის გადაწყვეტს, მხოლოდ და მხოლოდ მის შექმნილ ჩარჩოებში უნდა მოექცეს ახალგაზრდა და გამიჯერეთ. ეს ყველაფერი იწვევს უკურეაქციას. ეს ყველაფერი იწვევს პროტესტს ახალგაზრდებში და ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რამდენად სენსიტიურები არიან თინეიჯერები და დიახაც მათ აქვთ სამყაროს მიმართ ხშირ შემთხვევაში პროტესტი, როდესაც აი ასეთი მშობლების და ასეთი ოჯახების ოჯახებში უწევთ გაზრდა. აქ არის მთელი რიგი ჯაჭვი იმ სტიგმების, სტერეოტიპების და რაღაც აბსოლუტურად გაუგებარი შეხედულებების, რომელსაც ეს ავტორიტარული მშობლელი თავს ახვევს შემდგომში მოზარდს და ეს ყველაფერი ხდება ძალდატანებით, რაც ყველაზე დამანგრეველია მოზარდის ფსიქიკისთვის. ბავშვებთან არ ხდება ჩართულობა. ფაქტიურად მშობლები და შვილები დღეს დღეობით ერთმანეთს, ну მე რასაც უყურებ, მე ძალიან მიხარი ახალგაზრდა თაობა აბსოლუტურად სხვანაირად უდგება ამ საკითხს და ისინი მეგობრობენ საკუთარ შვილებთან. ეს არის ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი. როდესაც შენ მეგობრობ შენ შვილთან, როდესაც შენ გაქვს იმისი უნარი, რომ მოусმინო მას, რომ გაიაზრო და გააცნობიერო ის, რომ ერთ დროს შენს იყავი პატარა და შენს ქონდა სურვილი, რომ გამოგეხატა შენი თავი და ეს ზუსტად ის ასაკია, სადაც აუცილებელია მშობელმა გაიაზროს, რომ მეგობრობა არის საუკეთესო არჩევანი საკუთარ შვილთან. და ის სტიგმები და სტერეოტიპები და რაღაცა მახინჯი ჩარჩოები, რომლებსაც ჩვენ შვილებს ვაქცევთ, აუცილებელია, რომ დაინგრეს, იმიტომ რომ 21 საუკუნეში ჩვენ თუ გვინდა, რომ ჯანსაღი თაობა გვეზრდებოდეს, ჩვენ უნდა შეგვეძლოს პირველ რიგში მათთან საუბარი და მათი მოსმენა. შემდეგი სლაიდი. მე ბევრი ვისაუბრებ ბაღისა და სკოლის საფუძველებზე და მინდა რომ ისევ ამ თემას შევეხო, რადგან ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. და სამწუხაროდ მეც მომიხდა ბაღში საუბარი არაერთ პედაგოგთან, ასევე მშობელთანაც, როდესაც მათი შვილების ქცევა არ იყო აგრესიული, უფრო სწორად, და მშობლების მხრიდან არ წამოვიდა შესაფერისი მიღება ფაქტის, რომ აუცილებელი იყო ფსიქოლოგის ჩართულობა ასეთ პატარასთან. უფრო მეტიც, მშობლების მხრიდან წამოვიდა ჩემთვის აბსოლუტურად მიუღებელი წაქეზება, რომ თუ ერთი მეორეს უხეშად ექცევა, ისიც მას უნდა მოექცეს უხეშად. ბაღებიდან იწყება დიახ ეს პრობლემა, მიუხედავად იმისა, რომ ბაღში აღსაზრდელებთან მუშაობს ფსიქოლოგი,
მიუხედავად იმისა, რომ მე ვიცი და მაქვს ინფორმაცია, რომ ბაღის პედაგოგები ხშირად გადიან გადამზადებას კონკრეტულად ფსიქოლოგიის მიმართულებით, ხშირად შევსწრები ვარ სხვადასხვა ბაღებში, როგორ უყვირის აღსაზრდელს პედაგოგი, როგორ მიმართავს უშვედის სიტყვებით, მიუხედავად იმისა, რომ ყველგან არის დღეს კამერები და კონტროლირება და ასე თუ ისე ეს ყველაფერი, მაინც არის მსგავსი პრობლემა და არა ერთ ბაღში სამწუხაროდ. რა თქმა უნდა, თუ ფაქტები შემდგომში საჯაროვდება, კონკრეტულ ზომებს იღებს ბაღების მართვის სააგენტო, მაგრამ არის ფაქტები, როდესაც სამწუხაროდ მშობლები ისევ და ისევ დუმილს ირჩევენ და დუმილს ირჩევენ შიშით, რომ სიტყვაზე მე ამ უბანში ვცხოვრობ და ბავშვი რომ ბაღიდან გამომიგდონ და რაღაც, აი ჩემთვის აბსოლუტურად მიუღებელი მიზეზების და გამო ისინი ამჯობინებენ დუმილს, ვიდრე საუბარს პედაგოგთან, ვიდრე საუბარს სკოლის დირექტორთან, ვიდრე საუბარს ფსიქოლოგთან, ბავშვთან პირველ რიგში, და ვფიქრობ, რომ ამაზე აუცილებელია, რომ თავფიქრდეთ და აუცილებელია, რომ უფრო დიდი ნაბიჯები გადაიდგას ამ მიმართულებით. იგივეს ვიტყვი სკოლის ამსტელებზე, პედაგოგებზე, მიუხედავად იმისა, რომ მონიტორინგი ხდება ამ ორი საგანმანათლებლო დაწესებულების, დღემდე არის სკოლებშიც ანალოგიური პრობლემა. როდესაც პედაგოგი აგდებულად მიმართავს მოსწავლეს, აყენებს შეურაცხყოფას კლასის წინაშე, არც ხვენს თუ მან არ მოამზადა გაკვეთილი, ან არ ისწავლა კონკრეტული საგანი, და პედაგოგი ვერ აცნობიერებს, რამხელა ტრავმას აყენებს ის მოზარდს და რა შეიძლება, რომ აი ამ ბავშვობის ტრავმებმა შემდგომში გამოიწვიოს და როგორ შეიძლება დაამახინჯოს ამ ყველაფერმა ადამიანის ცხოვრება. რა შეცდომები არ უნდა დაუშვან პედაგოგებმა? პირველ რიგში უნდა მოხდეს თითოეული სიტყვის გააზრება, როდესაც ურთიერთობა გვაქვს აღსასდელებთან, და აუცილებელია, როდესაც ვაწყდებით მოზარდებს შორის კონფლიქტებს, დროულად მოხდეს ჩართვა ფსიქოლოგის, მშობლის და გადაწყვეტილება უნდა მიიღოს არა მარტო მშობელმა, არამედ პედაგოგმა, და რა თქმა უნდა უნდა გააკონტროლონ პედაგოგებმა თავენთი ქმედება და სიტყვები. ფსიქოლოგიური ძალადობისა და მასთან ბრძოლის თემა მნიშვნელოვანია იმდენად, რამდენადაც სისტემატურ ფსიქოლოგიურ ძალადობას გაცილებით მეტი ზიანის მიყენება შეუძლია ადამიანისთვის, ვიდრე არასისტემატიურ ფიზიკურ ძალადობას. ძალადობა გამოვლილი ქალების უმრავლესობა და გოგონების უმრავლესობა წლების განმავლობაში შემდგომში ცდილობენ მიყენებული ტრავმების აღმოფხვრას ფსიქოლოგების მეშვეობით, ფსიქოთერაპევტების მეშვეობით. ეს არ არის მარტივი. შენ შეიძლება ძალადობას დააღწიო თავი, მაგრამ წლების განმავლობაში იტანჯებოდა შიშებით. წლების განმავლობაში კონდეს იმისი გაცდა, რომ მოძალად დაბრუნდება. წლების განმავლობაში ისევ და ისევ გახსენდებოდეს ის ძველი კადრები და მომენტები, რომლებიც ასე მძიმედ აისახა ადამიანის ფსიქიკაზე, რომელზეც ძალადობდნენ. სამწუხაროა და ქალების უმრავლესობას საქართველოში ეს პრობლემა აქვს. მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფოც და სამთავრობო სექტორიც და არასამთავრობო სექტორიც მაქსიმალურად ცდილობს ასეთი ქალებისა და გოგონების დახმარებას, ჩვენ ვაწყდებით მაინც რიგ პრობლემებს და ამ პრობლემებთან გამკლავება არ არის მარტივი. გამოსავალი არის საუბარი. გამოსავალი არის ასეთი ადამიანების გამხნევება. გამოსავალი არის სწორი დიაგნოზის დასმა ფსიქოლოგის მხრიდან. გამოსავალი არის
თუ საჭიროება მოითხოვს ფსიქოთერაპევტის ჩართულობა, რადგან ფსიქიკა ეს ზუსტად ის მსხვრევადი და ძალიან მნიშვნელოვანი რამ არის, რაც ძალიან სათუთ მოპყრობას საჭიროებს. და თუ მასში ჩაილექა ძიმე ძალადობის კვალი, ამასთან გამკლავებას მარტო ადამიანი ხშირად ვერც ახერხებს. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება წლები გავიდეს ძალადობის კონკრეტული ფაქტის მერე და მე არაერთ ქალს ვესაუბრე ამ თემაზე, არაერთ გოგონას, რომელსაც გამოიარა ძალადობა და ისინი დღემდე მტკივნეულად იხსენებენ ამ ყველაფერს, ხშირ შემთხვევაში წლების განმავლობაში უწევთ შემდგომში ფსიქოლოგებთან და ფსიქოთერაპევტებთან სიარული და დიახ, მოძალადის მთავარი ბერკეტი არის სიტყვა. სიტყვით იწყება ყველაფერი. სიტყვით იწყება მსხვერპლის დამონება. სიტყვით იწყება ღირსების შელახვა. სიტყვით იწყება დამცირება. სიტყვით იწყება ნგრევა პიროვნების და თვითშეფასება ნულამდე დაყავს მოძალადეს. ფაქტურად მისი ყველაზე ძლიერი ბერკეტია ზუსტად ის სიტყვები, რომლებიც შემდგომში ფსიქიკაში ილექება და წლების განმავლობაში ტანჯავს მსხვერპლს. გამოსავალი კიდევ არის ის, რომ ადამიანმა საკუთარი თავის გაძლიერება ნელ-ნელა უნდა ისწავლოს, მიუხედავად იმისა, რომ ეს ძალიან რთულია, ეს ხანგრძლივი პროცესია, ეს ერთი და ორი დღის საქმე ნამდვილად არ არის. როდესაც ქალი გიყვება ისტორიას, თუ როგორ ძალადობდნენ მასზე ფიზიკურად, როგორ ცემდნენ, როგორ ურტყამდნენ დანას, ან სერავდნენ, ან აუთავებდნენ და ძალადობდნენ მასზე სექსუალურად, ან მთელი წლების განმავლობაში მასზე ძალადობდნენ ფსიქოლოგიურად, აუცილებელი არ არის ადამიანი გეხებოდეს. მას შენი დანგრევა ასეთ შეუძლია. მოძალადე არის დიდებული მანიპულატორი და ჩვენ უნდა გვახსოვდეს ეს ყოველივე. უნდა გვახსოვდეს, რომ აუცილებლად უნდა ვილაპარაკოთ, აუცილებლად უნდა გამოვიდეთ ამ მოჯადოვებული წრიდან, სადაც მოძალადე მოგვაქცია. მოძალადე ნებისმიერი ადამიანი შეიძლება იყოს. პარტნიორი, მეუღლე, შეყვარებული, მეურვე, ძიძა, უფროსი სამსახურში, კოლეგა, განურჩევლად იმისა, თუ ვინაა მოძალადე, გახსოვდეს, რომ ეს შენი ბრალი არ არის. და შენ გაქვს უფლება შეწყვიტო ფსიქოლოგიური ძალადობა. შემდეგი სლაიდი. ახლა მინდა კიდევ ერთ ყველაზე მტკივნეულ თემას შევეხო. შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების საზოგადოების ერთ-ერთი ყველაზე დაუცველი ჯგუფია. და სამწუხაროდ შეშიმო პირების მიმართ ძალადობა ხდება ყველა სფეროში. სახელმწიფო და არასახელმწიფო დაწესებულებებში, ოჯახსა და საზოგადოებაში. სმენა და ქვეითებული და ინტელექტუალური შეზღუდვების მქონე ქალები არიან ძალადობრის უფრო მაღალი რისკის ქვეშ. ყველაზე ხშირად კი მოძალადები ოჯახის წევრები, დამსხვრდელები არიან. ეს ის დიდი ტკივილია, რომელსაც თითოეული მათგანი მიზიარებს მე პირადად, როდესაც მიკავშირდებიან წლების განმავლობაში საქართველოში შეშიმო პირებს მალავდნენ, აბამდნენ, არაჩვენებდნენ საზოგადოებას, არეუბნებოდნენ არც მეზობელს, არც ნათესავს და არც ახლობელს. არც კი ამბობდნენ, რომ ეს ადამიანები მათ გვერდით ცხოვრობდნენ. აიძულებდნენ ადრეულ ქორწინებას. ძალიან ბევრი სამწუხაროდ ფაქტი ვიცი ამის შესახებ. დღესაც კი 21 საუკუნეში მე ვიცი, რომ ბიჭი, რომელიც გახლდათ აუტისტი, ძალდატანებით დააქორწინეს მასზე, ბევრად მცირეწლოვან გოგონაზე, რომელიც ერთ-ერთი რეგიონიდან ჩამოიყვანეს, და ის ამბობდა, რომ მას არ უნდა დაქორწინება. მშობლები კი საზოგადოებას ეუბნებოდნენ, რომ არაფერი არ ჭირს ჩვენ შვილს.
იცით რა არის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანები ყველაზე დიდ სიყვარულს საჭიროებენ და დიახ ჩვენ ვალდებულები ვართ მათ ეს სიყვარული მივცეთ დიახ მშობლებმა პირველ რიგში მშობლებმა უნდა დაიწყონ ბრძოლა ამ მახინჯი სტერეოტიპების ჩარჩოების გრევის მიმართულებით. ძალიან ბევრი მშობელი მეკონტაქტება, რომელსაც რცხვენია იმისი თქმა, რომ მისი შვილი შეზღუდული შესაძლებლობების არის. ხალხო, 21 საუკუნეში რცხვენია მშობელს ამისი თქმა. ეშინია საზოგადოების. ეშინია იმ ზერის, რომელსაც ისინი იჭერენ. ადამიანები ვერ ხვდებიან იმას, რომ თანაგრძნობა სიყვარულით უნდა გამოხატოთ. ადამიანები ვერ ხვდებიან იმას, რომ ეს მახინჯი ძველი გადმონაშთი, რაღაცა მიუღებელი ჩარჩოები ერთხელ და სამუდამოდ უნდა დავანგრიოთ. ასეთი ქალები ძალიან ხშირა ძალადობის მსხვერპლი ხდებიან. და მოძალადე ძალიან სამწუხაროდ სარგებლობს ამ ყველაფრით და ეს არის დამანგრეველი. ეს არის დამანგრეველი ყველა იმ ადამიანისთვის, ვინც აცნობიერებს, რომ დიახ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს უწევთ ბრძოლა ყველგან ამ ქვეყანაში. ყველგან იქნება ეს მაღაზია, ტრანსპორტი, ელემენტარული სახლიც კი, რომელიც პანდუსის გარეშეა, გადაადგილების საშუალება არ აქვთ. და ასეთ ადამიანებზე ყველა ძალადობს. ჩვენ უნდა ვუთხრათ საზოგადოებას, ჩვენ უნდა მივიტანოთ ხმა ყველა სექტორთან. რომ შეშემოპირები საჭიროებენ ჩვენი მხრიდან სითბოს, სიყვარულს, ყურადღებას და დაცვას. დიახ, დაცვას. დაცვას ისეთი მოძალადეებისგან, გამეორდები, რომლებიც თავითი დანგრეული ფსიქიკით ხშირ შემთხვევაში ასეთ ქალებზე ძალადობენ. და წლების განმავლობაში უწევთ ასეთ ქალებს შემდგომში ისევ და ისევ იმ შიშის დაძლევა, რომ გარეთ გავიდნენ, რომ საზოგადოების ნაწილი არიან ისინი და ჩვენ ეს უნდა გავაცნობიეროთ, ჩვენ უნდა დავეხმაროთ მათ, მხარდაჭერა უნდა გამოუცხადოთ და დიახ, ვილაპარაკოთ ამ ყველაფერზე. შემდეგი სლაიდი, ნინო. ფსიქოლოგიურ ძალადობის რამდენიმე ფორმა არსებობს. იარლიკის მიკერება, დამამცირებელი მოფერებითი სახელების შერქმნა, პიროვნების მკვლელობა, პიროვნულობის მკვლელობა, ყვირილი, ზედმეტი ფარველობა, ზემზრუნველობა და სარჯარო სერცხვენა. ხო, სამწუხაროდ მოუწალადებს, დიახაც ეს ფორმები აქვთ არჩეული. დიახაც ყველაფერი იწყება ვითომ ხუმრობებით, დამამცირებელი, შეურაცხყოფელი მოფერებითი სახელების შექმნით, სიტყვიერი შეურაცხყოფით, შეურაცხყოფით ყვირილით, ზემზრუნველობით, ოდესაც არაძლევენ ადამიანს იმის საშუალებას, რომ მოინახულოს თავისი მეგობრები, მოინახულოს თავისი ოჯახის წევრები, მათ გარეშე თუ გაბედის გადაადგილება, რა თქმა უნდა ამ ყველაფერს ძალიან ცუდი შედეგები მოჰყვება. საჯაროდ შერცხვენა ადამიანის მათთვის არაფერია. დამერწმუნეთ, ისინი ზუსტად ასე ექცევიან მსხვერპლებს. საჯაროდ იწყებენ ჩხუბს, ამჟღავნებენ შენ საიდუმლოებებს, დაქცინიან, რაიმე უარყოფითი თვისების გამო.
და ნენელა კლავენ პიროვნებას შენში. შემდეგ სლაიდი, ნინო. ნინო, უარყოფ. კონტროლი და შერცხვენა. დაბრალება და უარყოფა, ემოციური უარყოფა და იზოლაცია, შენზე დამოკიდებულება. დიახ. უზიარებენ შენთვის მნიშვნელოვან ამბებს, უზიარებ შენთვის მნიშვნელოვან ამბებს, ისინი კი გეუბნებიან, რომ ეს არაფერია. კონტროლი და შერცხვენა, ეს არის მუქარა, რაც კონტროლის იარაღია მათთვის. შენი ადგილმდებარეობა, მუდმივი გამოკითხვა, ფინანსური კონტროლი, დამოძღვრა, გამოგონილი უწეობა იმისათვის, რომ თავიდან აირიდონ რაიმე სკეთება. დაბრალება და უარყოფა. მუდმივად უსაფუძვლო ეჭვიანობა. გადმობრალება, რომ შენ ხარ მუშავი. დანაშაულის გრძნობა, რომელთაც ისინი მანიპულირებენ და ამ დანაშაულის გრძნობას ზრდიან წლების განმავლობაში მსხვერპლში. ემოციური უარყოფა და იზოლაცია. უარის თქმა კომუნიკაციაზე, იგნორი, მეგობრებთან ან ოჯახის წევრებთან შეხვედრების აგრძალვა. შენზე დამოკიდებულება, როდესაც შენი თითოეული ქცევა დაკავშირებულია მოძალადის ქცევებთან. როცა მათ თქვენ სჭირდებით საკუთარი თვითშეფასების ასამაღლებლად. მაგალითად, არ აქცევ საკუთარ თავს ყურადღებას, რადგან მასზე ზრუნვას უთმობ დიდ დროს. საკუთარ თავს მოძალადე სიტყვებითვე აკრიტიკებს. შენ გარეშე არ შემიძლია, არის ასეთი ფრაზები და დიახ, ეს ყველაფერი არის კარგი მანიპულაციის იარაღი, რასაც ისინი სამწუხაროდ კარგად იყენებენ. შემდეგი სლაიდი, ნინო. თითოეული ადამიანი, თითოეული ქალბატონი, თითოეული გოგონა, რომელიც გვიკავშირდება, ჩვენი მხრიდან პირველ რიგში იღებს ინფორმაციას იმის შესახებ, რომ თუ ბავშვთა უფლებები ირღვევა, აუცილებლად უნდა დარეკონ 111-ზე. ძალადობის საკითხებზე ქალთა მიმართ უნდა დარეკონ 116-006-ზე. ეს არის ის სტატისტიკა, ის მონაცემები, რომელიც მინდა რომ ახლა გაჩვენოთ. 2021 წლის სექტემბრის თვიდან 1014 ზარი შევიდა ბავშვთა საკითხების თემაზე. აქ არის ჩამოთვლილი სოციალური საკითხები, ჯანდაცვის საკითხები, განათლების საკითხები, ძალადობა, რა თქმა უნდა, ფსიქოლოგის მომსახურება სატელეფონო პირისპირ, სამართლებრივი საკითხები და სხვა საკითხები. დიახ, აქ გექნებათ იმისი შესაძლებლობა, რომ კრიზისულ ცენტრში ბავშვებმა მიიღონ უფასო ფსიქოლოგიური მომსახურება. ასევე ძალადობაში მყოფმა ქალებმა და გოგონებმა შეძლონ თავის დაღწევა ძალადობისგან და შემდგომში აუცილებლად მიიღონ ფსიქოლოგის და იურისტის კონსულტაციები ასევე ამ კრიზისულ ცენტრში, რომელიც 2021 წლის სექტემბრის სტატისტიკა არის ახლა წარმოდგენილი, 1521 ზარი იქნა შესული და ეს ძალიან გასახარი ამბავია, ვინაიდან და რადგანაც დიახ, ჩვენ ყველა ვინც ვიბრძვით ძალადობის წინააღმდეგ, საზოგადოებას ბას ვაძლევთ ინფორმირებას, რომ არსებობს ძალადობის წინააღმდეგ არაერთი ორგანიზაცია და გეძლევათ იმის საშუალება, რომ კრიზისულ ცენტრებში მიიღოთ უფასო მომსახურება, თემას ფსიქოლოგიის, იურიდიული თუ სხვა. შემდეგი სლაიდი. ილაპარაკე, ეს არის სახელი ჩემი ორგანიზაციის, რომელიც დაფუძნდა ჩემი გამოცდილების
ფონზე, რომელიც მე მივიღე ცხოვრებაში, სამწუხარო გამოცდილების ფონზე. და დიახ, დევიზი, რომელიც მე მაქვს, პირველ რიგში არის speak up, ანუ ვილაპარაკე. ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ ამ თემაზე, ჩვენ უნდა მხარი დაუჭეროთ ქალებს და გოგონებს, ყველა იმ ადამიანს, ვინც ძალადობრივ წრეში არის და დიახ, ჩვენ უნდა ვესაუბროთ საზოგადოებას ამ თემებზე და დამერწმუნეთ, წლების შემდეგ უფრო კარგი სტატისტიკა გვექნება, ვიდრე დღესდღეობით არის და წლების შემდეგ ჩვენი შვილები გაიზარდებიან ისეთ სოციუმში, სადაც ნაკლები ძალადობა იქნება. მე ამის მჯერა და მინდა რომ ჯეროდეს გულწრფელად. ძალიან დიდი მადლობა და ახლა წავიკითხავ აუცილებლად კომენტარებსაც. მადლობა მარიამ, აი აქ ბევრი იწერებოდა. და ახლა ხედავ, ეშინიათ და არიციან რეალურად რას იმოქმედეს და რას გააკეთებს მოცალოდე, არავინ იცის. მაინტერესებს ის ძალადობა არ არის სხვა ბავშვს რომ ადარებენ, ეუბნებიან რომ უარგისია და სხვა ჯობი, რა თქმა უნდა, ძალადობა. დიახ, ზუსტად ის შიში არის ემოციური ძალადობის ფონზე ჩანერგილი ამ სხვერპლში, რომელსაც ძალიან კარგად სარგებლობს მოცალოდე და ზუსტად ამაზე ვსაუბრობდი, რომ აუცილებელია სხვერპლმა დაიწყოს ლაპარაკი. ეს არის პირველი გადადგმული ნაბუჯი საკუთარი ბედნიერებისკენ და არაფერია იმაზე კარგი, როდესაც ეტაპობრივად თავს დაცულად გრძნობ. და ეს შეგრძნება მოდის მაშინ, როდესაც შენ იწყებ ნაბიჯების გადადგმას ბედნიერი ცხოვრებისკენ. სასაიპოდ 15 ბავშვი ყავს და სპეცმასწავლებელი ვერ ვიშორებს, კადრები ფიზიკურად არ არის საქართველოში. სამწუხარო რეალობაა, დიახასია და ამ თემაზე ხშირად მიწევს მე პირადად საუბარი, როგორც ბაღებთან, ბაღების მართვის აგენტოსთან, ასევე განათლების სამინისტროსაც აქვს ეს პრობლემა და იმედი მაქვს, რომ ჩვენ ჩართულობით ნელა ეს პრობლემაც აღმოიფხვრება. ხელს ვიქნები და კამერა გათიშული მქონია. მადლობა. მე დავწერე. დია. ეხა გიშულა. ან ველოდები და მომაკითხა COVID ტესტზე და ჯანმრთელობას გისურვებ. მგონია სადა ადამიანი შობელი გახდებ. დიახ, გისმენთ ვარ? გადიში, საფო გისმენთ? ჟამის თქმა ხوار კიდოდათ კიდე. კარგით. არა, ჯანმრთელობას გისურვებ. მადლობ. მგონია სანამ ადამიანი მშობელი გახდება, ჯობია ერთი კარგი ტრენინგი ჩაუტაროთ, როცა სიტყვა პოლიციას და ჩივილს უხსენებ, პატარა თაგვნა ხდება. ასეა. კი, ნამდვილად მშობელი სანამ გახდება, ყველამ უნდა წაიკითხოს შესაფერისი ლიტერატურა, ყველამ უნდა გაიაროს კონსულტაცია ფსიქოლოგებთან, მე თუ მკითხავ და ამაში სასირცხვილო არაფერი არ არის, ძალიან ბევრ სამედიცინო დაწესებულებას აქვს ეს მომსახურება დღეს და სამწუხაროა, რომ ადამიანებს დღემდე რატომღაც სხვენიათ ამ განათლების მიღების. შეშომპირები ძალიან საყვარლები არიან და ეს სირცხვილი არ არის, სირცხვილი ისა ფიზიკურად ნორმალური ტვინით ამანტყოფი რომა. გეთანხმებით, ყველანი ძალიან კარგები ვართ ამ სამყაროში, უფრიშულები ვართ ყველანი და ყველა იმსახურეს სათანადო სიყვარულს. ბევრი კომენტარი დავწერე, მაგრამ ძალიან ცხარდები, როცა მოძალადე ეხება საქმე. გეთანხმებით, მოძალადე ხშირ შემთხვევაში იწვევს ზუსტად საზოგადოების მხრიდან დღეს უკვე აი ესეთ ჯანსაღ დამოკიდებულებას და ეს უკვე კარგია, იმიტომ რომ ესე იგი ჩვენ სწორი მიმართულებით მუშაობთ. ძალიან დიდი მადლობა თითოეულ თქვენგანს, ვინც დღეს შემოგვირთდა და დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენი შვილები გაიზრდებიან იმ სოციუმში, სადაც არ იქნება ძალადობა და დიახ, ჩვენ და შევაჩეროთ ძალადობა. მადლობა მარიამ, აი სოფიკოს აქვს ხელი აწეული, მოდი სოფიკო მოგისმენ და მე რა შევაჯამოთ.
რადგან იწერება შეხვედრა სახელგვარებს არ დავასახელებ, ისე რაც არ დავასახელებ ზოგადად, უბრალოდ არ იმენ კარგი. აი მაგ